Mogmarta, განცხადებით, ბატონმა Otar Țigriașvilma, მოქალაქემ, ცხოვრება ჩუღურეთის რაიონში, რომელმაც მოგვიტანა documentația, იმის შესახებ, თუ როგორ ჩამოართვეს მას კუთვნილი მიწის ნაკვეთი, თუ ვის გადასცეს, რა კანონდარღვევები არის აი ამ მოქმედებაში, ვინ არიან ჩართულები, როგორ არის გაყალბებული 10 წლის ბავშვის მონაცემები, თითქოს და 10 წლის ბავშვმა მიმართა იუსტიციის სახლს და მოითხოვა კორექტირება მიწის, ეს დოკუმენტი ჩვენის აზრით არის ყალბი, ასევე ჩვენ დავადგინეთ, რომ მიწა, რომელიც გადასცეს კონკრეტულ პიროვნებას, იყო სახელმწიფო საკუთრებაში, რომელიც მერის მუნიციპალიტეტის სამსახურმა დააჯარიმა და მოთხოვა მას, რომ დაენგრია შენობა და დაებრუნებია სახელმწიფოსთვის კუთვნილი ქონება. Magram, შემდგომ, როდესაც ეს ადამიანი დათანხმდა ქართულ ოცნებას, რომ მოემსახურებოდა არჩევნებზე, მას ეს ქონება დაუმტკიცდა, ასევე გადაეცა ბატონი ოთარის ქონებაც, მიითვისა ფაქტიურად, ბატონმა ოთარმა მიმართა სასამართლოს, მაგრამ გავლენიანი ჩინოვნიკების სავარაუდოდ ჩარევის შემდგომ ამ ადამიანს გადაეცა უკვე ოფიციალურად, აქაც კანონდარღვევით ეს აღნიშნული ქონება, როგორც მესაკუთრის ასევე სახელმწიფოსი, და აი ამ დოკუმენტაციას ჩვენ მივიტანთ ანტიკორუფციულ სამსახურში და მოვითხოვთ, რა აღდგეს სამართლიანობა, მოვითხოვთ დაისაჯონ ისა და გამოვლინდე და დაისაჯონ ის ადამიანები, ვინც იყვნენ ამ კონკრეტულ საქმეში ჩართულები და კუთვნილი ქონება დაუბრუნდეს 12 წლის სანდრო ციგრიაშვილს. Მე ამ მიწას ვფლობ საბუთებით 2005 წლიდან, სადაც შევიძინე პიროვნებისგან მიწის ნაკვეთი და ააშენე სახლი. რეესტრში გაფორმებული ყველანაირი კანონის დაცვით, სადაც საკატასტრო ამონაწერში წერია 12 მეტრა სიგანე, 22 მეტრა ნახევარი სიგრძე. აკეთ საერთო ფართი 269 კვადრატი. 12 წლის შემდეგ ჩემი ქონება ვაჩუქე ჩემ ცირეწლოვან შვილს, სანდრო ციგრიაშვილს. 2 წლის მერე ვითომ ჩემი შვილი მიდის რეესტრში და აკეთებს მიწის კორექტირებას, სადაც ნათლად ჩანს საბუთი. აი, საბუთი. ვითომ ჩემი შვილი მივიდა რეესტრში და მოითხოვა კორექტირება მიწის ნაკვეთზე. ჩემი შვილი არის ამჟამად 12 წლის და მაშინ იყო 10 წლის. ეს მიწის ნაკვეთი არის ჩუღურეთში, ჩაისუბნის 6 ნომერში. აქედან გამომდინარე, მე მინდა დაბეჭდებით აღნიშნო ჩემს გვერდზე პიროვნებას, ჰქონდა უკანონოდ მიტაცებული სახელმწიფო მიწა, სადაც მერიის ზედამხედველობის სამსახურმა გამოავლინა და ჩემ ტერიტორიაზეც ჰქონდა შემოღობილი მას ადგილი და დააჯარიმა 10,000 ლარით და მიუთითა, რომ დაენგრია შენებლობა, მოეყვანა პირველდები მდგომარეობაში და დაეტოვებინა სახელმწიფო მიწა. რეესტრმა ამ პიროვნებას დაურეგისტრირა სახელმწიფო მიწა და ამავე დროს მიაყოლა ჩემი მიწის ნაწილიც. მე გონიურული ეჭვი მაქვს და ნამდვილად ასია, რომ ნამდვილად გააყალბეს დოკუმენტები, აგერ ჩემ ხელთ არსებული მასალებიდან, რომ აქ მოხდა კორუფციული გარიგება. ჩემი ვარაუდით, მე მიუმართე შეაჩერე კორუფციის ხალხს, რათა გამოიკვლიონ ეს ყველაფერი და დამიდგნენ გვერდზე და დამაკვალიანონ ამის მერე სად და როგორ წავიდე. მე მიუმართე პროკურატურას დასახმარებლად, პროკურატურამ გადააგზავნა რაიონის პროკურატურას, რაიონის პროკურატურამ გადააგზავნა ჩუღურეთის მეორე განყოფილებაში და შემოდეს ეს ამბავი თაროსი. უკვე 2 წელი ხდება. ამავე დროს მოვითხოვ, რომ მათ აწარმოონ ჩემი საქმე, როგორც სამართალდამცავებში, ისე
ყურადღება მიაქციონ სასამართლოს, რათა ქვეყანაში არის ჯიბის სასამართლო და არ დაუშვან, რომ მოსამართლემ უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანოს. ეჭვი არის ზუსტად ამაში, რომ აი ეს პიროვნების ძმის შვილი არის ჩუღურეთის რაიონის კოორდინატორების უფროსი. Coordinatorების უფროსი კიდევ ვიმეორებ და მე ვფიქრობ, რომ მისი მეშვეობით მოხდა საბუთების გაყალბება და ჩემი მიწის მითვისება. Მე ვმართე ქალბატონ წულუკიანს სამინისტროს წინ რამდენჯერმე ვიდექი, დაახლოებით ორი კვირა ვიდექი და მეჭირა პლაკატი, რომ დამხმარებულიყო და ან გარკვეულიყო ამ საკითხთან დაკავშირებით. შედიოდა და გადიოდა და მიყურებდა მანქანიდან, არავითარი ყურადღება არ გამოიჩინა ჩემს მიმართ. შემდეგ გადავინაცვლე მის საცხოვრებელ სახლში, დიდ დიღომში, სადაც ვიდექი ანალოგიური ერთი კვირა და შემდეგ მისი დაცვის ბიჭები მავიწროებდნენ და მეუბნებოდნენ დამეტოვებინა ტერიტორია და არ ტოვებდი. Შემდეგ გამოვიდა ქალბატონი თია ერთ დილას და მეუბნება: თუ ჭკვიანად არ იქნები, სახლსაც წაგართმევ. Ну, შემეშინდა მერე ფაქტია და დავტოვე ტერიტორია და წავედი სახლში განერვიანებული და აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა. მიუმართე პროკურატურას, მიუმართე სასამართლოს, სადაც მიმდინარეობს დღესდღეობით სასამართლო. პროკურატურამ გადააგზავნა ჩემი საქმე ჩუღურეთის პოლიციაში მეორე განყოფილებაში, სადაც თაროზია შემოდებული ეს საქმე. ჩემზე იძიეს იმაზე შური, რომ ვიყავი ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერი, ვინაიდან მე მეგონა, რომ ეს ხალხი მოვიდოდა და ქვეყანას აყვევდნენ, მაგრამ ნახე, რომ რამდენიმე ერთი წელი გავიდა, ორი წელი გავიდა და მესამე წელს უკვე ქვეყანას ანგრევდნენ. მე მათთან თანამშრომლობა გავწყვიტე და ვუთხარი, რომ ესენი არიან ქვეყნის, ვერ ხედავ წინსვლას და უკან მიდის ქვეყანა, აქედან გადამეკიდნენ და შედეგიც აგერ თქვენ თვითონ ხედავთ, რომ წამართვეს კერძო საკუთრება. ხოლო ჩემ შვილს გული დაწყვიტეს, რომ გაიზრდება, როგორ უნდა დაიცვას სახელმწიფო მიწა, როცა თავისი მიწა ვერ დაიცვა და სახელმწიფო მწარდა. იმედი არ მაქვს, რომ ამ ხელისუფლებაში რაიმე კარგს მივაღწევ, მაგრამ მე ვფიქრობ, თუ ჩაერთვება ანტიკორუფციული სამსახური და თუ ჩაერთვება შეაჩერე კორუფცია, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა შედეგი შეიძლება დადგეს.